BMG ვიყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. კვირის ყველაზე ცხელი თემა მიკროსაფინანსო სექტორის და უფრო ფართოდ საფინანსო სექტორის რეგულირება. ელენე გოგბერაშვილმა გამოკვეთა ერთ-ერთი ის პრობლემა, რომელიც ყველაზე მეტად ურთულებს დღეს საქმიანობას მიკროსაფინანსო სექტორს და მათივე თქმით დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს. კვირის დასაწყისში ეროვნულმა ბანკმა ისინი პარლამენტში გადაამისამართა, როგორც ხდება ხოლმე ინდუსტრიასთან შეხვედრის მზადყოფნა, ისევ დაგვიანებით გამოითქვა მხოლოდ მას შემდეგ, რაც პრობლემამ თავი ვეღარ დამალა. ეს ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია, რაც გაიპარა და ნათელი მაგალითია იმისა, რომ ასე დაჩქარებულად, ასე მოკლე დროში ასეთი მნიშვნელოვანი რეგულაციების გატარება საკმაოდ არისკოა. მიკროსაფინანსო სექტორი ასე სამოქალაქო კოდექსში შესულ იმ ცვლილებებს აპროტესტებს, რომლითაც მიკროსაფინანსო სექტორს სესხის ნაღდი ანგარიშწორებით გაცემა აიკრძალა. როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, იმ პირობებში, როცა მისოებს მიმდინარე ანგარიშის გახსნის უფლება არ აქვთ, იძულებული არიან მომხმარებლებს ანგარიში კომერციულ ბანკში გაახსნევინონ. ეს კი სექტორს დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს. უბრალოდ სამწუხაროა, რომ ეროვნულ ბანკს არც კითხეს, რამე ტექნიკური როგორც ჩვენ განგვიმარტეს, რომ ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები არ გამართულა. სამწუხაროდ ჩვენთანაც არ იყო სამი მოსმენით ისე მიიღეს ეს კანონი, რომ ჩვენთვის საერთოდ არავის დაუძახია, ერთი-ორჯერ იყო მცდელობა შუაღამეს დაგვირეკეს სამწუხაროდ. და ნუ ეხლა ვცდილობთ ანგარიშების გახსნას, ალბათ ძალიან დიდი დრო დაჭირდება, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან დისკრიმინაციულ პირობებში ვარდებით. ეროვნული ბანკის პრეზიდენტს განხორციელებულ ცვლილებებზე ცალსახა პოზიცია აქვს, თუმცა იმის გამო, რომ აღნიშნული ცვლილებები ეროვნული ბანკის გარეშე იქნა მიღებული, კობა გვენეტაძე ამბობს, რომ ეს საკითხი სექტორმა სწორედ მთავრობასთან უნდა გაიაროს. როდესაც შევიდა ეს ცვლილება, მას ჰქონდა თავისი დასაბუთება აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან და ვფიქრობთ, რომ ეს საკითხი მათთან ერთად უნდა იყოს განხილული. მე ვფიქრობ, რომ უნაღდო ანგარიშწორების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყანაში. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ მათგან კომერციულ ბანკში გაგზავნილი მომხმარებელი ბანკების აგრესიული პოლიტიკის გამო უმეტეს შემთხვევაში მათთან აღარ ბრუნდება. შესაბამისად, თუ კოდექსში ცვლილებები არ შევიდა, სექტორი სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდება. არასწორი ცვლილება შევიდა ძალაში, რომელიც უსამართლო მდგომარეობაში აყენებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და ზრდის ხარჯებს აიძულებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციას თავისი მომხმარებელი გააგზავნოს მის კონკურენტთან. რაც არასწორი მეგონი არავის არ უნდოდა ეს უბრალოდ რაღაც ხარვეზი გავიდა. ჩვენ გვექნება კვირის ბოლოს შეხვედრა საქართველოს პარლამენტთან და დარწმუნებული ვარ გვექნება ძალიან ღია დიალოგი. ჩვენ ვიცით, რომ განზრახვა ამისი არ ყოფილა, განმარტებით ბარათი სრულიად სხვა სუბიექტების რეგულირებაზე საუბრობს, მაგრამ ჯერჯერობით ვემორჩილებით კანონს და ზედმიწევნით ვასრულებთ მას და ჩვენს მომხმარებლებს უშუალოდ კომერციულ ბანკებში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელი მიკროსაფინანსოების პრობლემებს იცნობს. ირაკლი კოვზანაძე პოზიციებს ამ ეტაპზე არ აფიქსირებს, თუმცა ამბობს, რომ სექტორთან შეხვედრას ნამდვილად გეგმავს. გარკვეული საკითხები აქვთ მათ დაგროვილი და უნდა შეხვედრა და ვაპირებ რომ შევხვდეთ და გამიხილ ყველა ის საკითხი, რა თქმათვის პრობლემატური. წავა თუ არა დათმობაზე მთავრობა ან რა ალტერნატიულ გადაწყვეტის გზებს მოძებნის კერძო სექტორი, ამ ეტაპზე ეს საკითხი ჯერ კიდევ ღიად რჩება. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე სწორედ ამ წუთებში ხვდებიან. ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი უკვე ხაზზეა და ბოლოს სიახლეებს შეხვედრასთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში სწორედ ის მოგვაწვდის. სალომე, გისმენთ.
ელენე, დაახლოებით 1 საათია რაც დასრულდა შეხვედრა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლებსა და საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს შორის. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ირაკლი კოზანაძეს მიაწოდეს ინფორმაცია იმ პრობლემური საკითხების შესახებ, რომელიც მათი თქმით მათ წინაშე დგება მას შემდეგ, რაც რეგულაციები ძალაში შევა. საუბარია რეგულაციებზე, რომელიც საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ არის შემუშავებული და რომელიც სესხის გაცემაზე გარკვეულ შეზღუდვებს აწესებს, როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, აღნიშნული რეგულაციების ამ სახით ამოქმედების შემდეგ ძალიან გაუჭირდება სესხის აღება იმ ადამიანებს, რომლებიც მაგალითად სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით მუშაობენ, რადგანაც მათ არ უფიქსირდებათ შემოსავალი არსად და ისინი ასე ვთქვათ თვითდასაქმებულები არიან. აღნიშნულიდან გამომდინარე, ისინი ითხოვენ, რომ კონსულტაციები გაგრძელდეს და გადავაჯდეს აღნიშნული რეგულაციები, რომელიც დაგეგმილია წინააღმდეგ შემთხვევაში ეს უარყოფით გავლენას იქონიებს როგორც ეკონომიკაზე, ასევე სექტორზე და თავად მოსახლეობაზე. თავარი პრობლემა არის ის, რომ ეს დებულება თავის დროზე როდესაც დაიწერა და უმნიშვნელო სახით შეიცვალა შემდგომ, ძირითადად მორგებულია სეგმენტზე, ვისაც აქვს ოფიციალური შემოსავლები, თქვათ ხელფასების სახით, ან იმ ტიპის მცირე ბიზნესის შემთხვევაში, რომელიც უფრო რაღაც სტაციონარული სახის ბიზნესია და მარტივად შეიძლება შემოსავლების აღრიცხვა. აბსოლუტურად ვერ ერგება ვერანაირად სოფლად თვითდასაქმებული სესხებლების სპეციფიკას და მასიურად ტრადიციული მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის ტრადიციული კლიენტების სპეციფიკას, რომელიც ძალიან დიდი მოცულობით არის ბაზარზე. ცოტა ხნით ადრე გამოიყენეს შრომის ინსპექციის კანონთან დაკავშირებით, რომ უცბად არ შევიდა ძალაში, არამედ გარკვეული პერიოდის განმავლობაში 1 წელი ეს რეგულირება იმუშავებს, სარეკომენდაციო ხასიათი ექნება, ანუ შრომის ინსპექცია იფუნქციონირებს შევასაწარმოებში, მაგრამ არ მოყვება მას დაჯარიმება. ხო შეიძლება თქვა იგივე მიდგომა გავაკეთოთ, რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში რეგულირებელმა მოახდინოს რეკომენდაციის ხასიათით ამ რეგულირების შემოტანა, ამასობაში დაიხვეწება ინდუსტრიაში შეჩვევა მომზადება და უკვე მან ამის მერე მიიღოს მას სავალდებულო ხასიათი. თავად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე გარკვეულწილად ეთანხმება მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შენიშვნებს. ირაკლი კოზანაძე ამბობს, რომ შეხვედრის დასრულების შემდეგ ის დარწმუნდა, რომ აუცილებელია კონსულტაციების გაგრძელება. მისივე განცხადებით, ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი ორგანო და ის დამოუკიდებელია თავის გადაწყვეტილებებში, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მისი გადაწყვეტილებებით არ დაზიანდეს ეკონომიკური გარემო. დღევანდელმა შეხვედრამ დამარწმუნა, რომ აუცილებელი არის ინტენსიური კონსულტაციები ეროვნული ბანკსა და ყველა იმ სტრუქტურას შორის, რომელზედაც ზედამხედველობას ეროვნული ბანკი ახორციელებს. ჩვენ დავაკვირდებით ამ პროცესს, როგორ მიმდინარეობს ეს რეგულაციები და ვფიქრობ, რომ საჭირო იქნება დამატებითი შეხვედრები საქართველოს ეროვნულ ბანკსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს შორის. თუ საჭირო იქნება, ვფიქრობ, მოვაწყოთ ერთობლივი შეხვედრა ეროვნული ბანკის, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის და ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, რათა კიდევ ერთხელ განვიხილოთ ეს პრობლემები. შეგახსენებთ, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები კვირის დასაწყისში ასევე შეხვდნენ საქართველოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელს და გარკვეული კონსულტაციები გამართეს. შედეგად რეგულაციების ნაწილი, რომელიც ბიზნეს სესხებს ეხებოდა, გადავადდა, ნაწილზე კი კონსულტაციები, როგორც ხედავთ, ისე მიმდინარეობს. სალომე მეცხვარიშვილმა მოგვეწოდა ბოლო სიახლეები მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისა და ირაკლი კოზანაძის შეხვედრიდან, რაც შეეხება ეროვნული ბანკის მიერ კომერციული ბანკებისთვის განსაზღვრული ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ წესს, რომელიც უკვე წელს 1 ნოემბრიდან კომერციული ბანკებისთვის და მომავალი წლის 1 იანვრიდან მიკროსაფინანსო სექტორისთვისაც უნდა ამოქმედდეს. საფინანსო ინსტიტუტებს კლიენტის გადახდის უნარიანობის შესწავლასთან ერთად სესხის მომსახურებისა და უზრუნველყოფის კოეფიციენტების მაქსიმალურ ნორმებსაც უდგენს, რითაც პრაქტიკულად ფუნდამენტურად ცვლის საფინანსო ინსტიტუტებისგან დაკრედიტებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღების პროცესს. გამოდის, რომ საფინანსო ინსტიტუტი თავისი გადაწყვეტილებით ანგარიშვალდებულია უკვე არა მხოლოდ ინვესტორთან და მომხმარებელთან, არამედ რეგულაციასთან, რაც ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს ღიად ათქმევინებს, რომ რეგულაციები ძალიან ხისტია და გარეგნულად ბიზნესში ჩარევის ფორმაც აქვს. სექტორის ცვლილებებს არ ეთანხმება და სამუშაო ჯგუფის ფორმატში ცდილობს ეროვნულ ბანკთან
პოზიციების შეჯერებას. მანამდე ალექსანდრე ძნელაძის პოზიციას მოვისმენთ პირდაპირ ეთერში, მას ჩვენი ჟურნალისტი თელარა გელანტია ესაუბრა. თელარა, გამარჯობა, რას მოგვიტანს რეგულაციები? რთული კითხვა და პასუხი იმაზეა დამოკიდებული, ვის დავუსვამთ ამ კითხვას. ეროვნულ ბანკში ირწმუნებიან, რომ ეს საჭიროა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მოდელის დანერგვისთვის. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი კი პირდაპირ ამბობს, რომ რეგულაციები ფიზიკურ პირებს სესხებზე წვდომას გაურთულებს. რადგან თუ დღემდე ბანკი აფასებდა კლიენტის გადამხდელ უნარიანობას და აძლევდა სესხს 1 ნოემბრიდან, ამას ფაქტობრივად დაარეგულირებს ეროვნული ბანკის სესხის მომსახურებისა და უზრუნველყოფის კოეფიციენტების შემოღებით. სწორედ ამ კოეფიციენტებსა და მის მოქნილობაზე მიდის დღეს, ასე ვთქვათ, ვაჭრობა რეგულატორსა და საბანკო სექტორს შორის. ძირითადი ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ არ შესულიყო აკრძალვა, ყოფილიყო გარკვეული წახალისება ამ კოეფიციენტების გამოყენების, რაც გულისხმობს, ვთქვათ, სხვადასხვა მოთხოვნების ჩართვას თუ არ აკმაყოფილებს კლიენტი კონკრეტულად იმ კოეფიციენტებს, რაც არის. კიდევ ერთხელ ეს დებულება არ არის უკანასკნელი და ველოდებით კიდევ გარკვეულ ცვლილებებს ამ დებულებაში. ეხლა რაც წერია ამ დებულების პროექტში ლიმიტების შემოსავლის მიხედვით PTI-ს ეს არ ყოფილიყო ესე მოჭრილად არ ყოფილიყო, რომ მხოლოდ ამ PTI-ის შემთხვევაში არის შესაძლებელი სესხის გაცემა. თუ გარკვეულწილად მოხდება ამ PTI-ის აცდენა, რასაც შემიძლია ვთქვა, რომ არსებული პორტფელში უკვე არის გადაცდენები ამ კოეფიციენტებთან მიმართებაში, შესაძლებელი იქნებოდა რაღაცა ვადის მიცემა, ვთქვათ, რომ თუ ჩვენს კლიენტს დაჭირდა მოკლევადიან პერიოდში რაღაცა დამატებითი რესურსის აღება, ის ვეღარ მიიღებს ამ რესურსს. არ ვსაუბრობ ახალ კლიენტურაზე. მოკლედ ბანკები ამ რეგულაციების შედეგად საკრედიტო პორტფელის ზრდის მკვეთრ შემცირებას ელოდებიან. TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიკიძემ თქვა, რომ მისი პოზიცია რეგულაცია იყოს იმ ფარგლებში, რომ წლიურად საკრედიტო პორტფელის ზრდა 15%-ის დონეზე შენარჩუნდეს. ინფორმაციისთვის აგვისტოში წლიური ზრდა 19% იყო. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ალექსანდრე ძნელაძეც ამბობს, რომ საბისმიერ შემოთავაზებული რეგულაციების ამოქმედების შემდეგ საკრედიტო პორტფელის 15%-იანი ზრდა წარმოუდგენელია. როგორც ჩანს, სებს ასეთი მოლოდინი არ აქვს. საბანკო სექტორი კი დარწმუნებულია, რომ დაკრედიტება შემცირდება, რაც აისახება ბუნებრივია ეკონომიკაზეც. ორი არის, რომ მნიშვნელოვნად გქონდეს ერთიანი მოლოდინები რეგულაციასთან მიმართებაში. გვესმის, რომ ხისტი რეგულაცია არის, გვესმის, რომ ვთქვათ, ამან შეიძლება გარკვეული ცვლილებები გამოიწვიოს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ხმაც იყოს მიტანილი და ჩვენც თავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია. ეხლა საბანკო სექტორს და რეგულატორს სხვადასხვა მოლოდინები აქვს. როგორც ხვდებით, ხო, მაგრამ ამაზეც მიდის მუშაობა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებითაც გავიაროთ. როგორც ხვდებით, დიახ, იმიტომ რომ ნამდვილად ეროვნულ ბანკსაც არ აქვს მოლოდინი, რომ საკრედიტო პორტფელი შემცირდება. ალექსანდრე ძნელაძესთან ინტერვიუში ჩვენ შევეხეთ ჭარბოალიანობის თემასაც, რომელიც ასე ვთქვათ, სარჩულად გასდევს სებიდან წამოსულ ბოლო რეგულაციებს. რეგულატორიც ფიქრობს, რომ ჭარბოალიანობა არაა ქვეყანაში, მაგრამ არის რისკები. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს კი გარკვეულწილად უჭირს ერთმანეთს დაუკავშიროს ეს რეგულაციები და ჭარბოალიანობა. რატომ გადაწყვიტა სებმა ასეთი ხისტი რეგულაციები დაეწესებინა ბაზრისთვის, ვკითხეთ ძნელაძეს. ან რთული ასახსნელი არის აღნიშნული შეკითხვა, იქიდან გამომდინარე, რომ საუბარი არის იმაზე, რომ რაღაც ჭარბოალიანობის პრობლემა დგას ქვეყანაში, მეორე არის ფინანსური სტაბილურობის მართვა, რითიც ვთქვათ ხსნიან ამ სიტუაციას, მაგრამ ეს რეგულაცია რამდენად შეესაბამება ჭარბოალიანობის წინააღმდეგ ბრძოლას და ფინანსური სტაბილურობის გამოწვევას არ ვიცი. ამაზე შევიკავებ გავაკეთე კომენტარი. ჭარბოალიანობასთან მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გავითვალისწინოთ ის ფაქტორი, რომ რეალურად ჭარბოალიანობასთან ბრძოლით არ უნდა შეუზღუდოთ იმ ადამიანებს, რომლებიც გადამხდელ უნარიანები არიან ხელმისაწვდომობა კრედიტზე, რომლითაც შეიძლება ზრდიდეს კიდევაც მის
გადამხდელ უნარიანობას. და ბოლოს გამომდინარე იქიდან, რომ ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალი წესის და ბოლო დროის სხვა რეგულაციების მთლიანი ჩარჩოს სახელწოდება პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მოდელი და მისი დანერგვა და ასევე სახელმწიფო გუნდიდან ხშირად გვესმის ხოლმე, რომ ბანკებმა გააღატაკეს მოსახლეობა. მაგალითად, რამდენიმე დღის წინ ინგა გრიგოლიას რეაქციაში პარლამენტის თავმჯდომარემ გიორგი კვირიკაშვილზე საუბრისას პირდაპირ თქვა, რომ ყოფილი პრემიერი იმიტომ კი არ გავუშვით, რომ სიღარიბე გაიზარდა, არამედ იმიტომ, რომ მისი შემცირება სწორი საბანკო პოლიტიკის პირობებით შესაძლებელი იყო. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს ვკითხეთ, იზიარებს თუ არა იმ შეფასებებს, რომ ბანკები მეტად რისკავენ დაკრედიტებისას და ასე ვთქვათ, უპასუხისმგებლო დაკრედიტების პოლიტიკა აქვთ. მისი თქმით, უპასუხისმგებლო დაკრედიტების ყველაზე კარგი საზომი ეგრეთ წოდებული გაფუჭებული სესხების სტატისტიკა, რომელიც საქართველოში მაღალი არაა. თუ უპასუხისმგებლო დაკრედიტებას დავარქმევთ იმას, რომ ხელმისაწვდომობა კრედიტზე არის მაღალი, მაშინ დიახ, მაგრამ არ ვთვლი, რომ სადმე საბანკო სექტორი, კონკრეტულად საბანკო სექტორი ან რომელიმე საფინანსო ინსტიტუტი თუნდაც 50%-იანი სესხს გასცემს უპასუხისმგებლოდ. იმიტომ რომ ფიზიკურად ეს დამგებიანი პოზიცია იქნება ნებისმიერი საფინანსო ინსტიტუტისთვის. იცით რა არის რაღაც ისეთი შეფასება, უფრო ფილოსოფიურ შეფასებას თუ მიცემდით ამას და არა კონკრეტულს. რას ნიშნავს პასუხისმგებლობიანი დაკრედიტება? უფლების განსაზღვრას მიიღოს თუ არა ფიზიკურმა პირმა სესხი, ანუ ეს პირობითია ძალიან. უნდა აწყობდეს ორ სუბიექტს ერთმანეთთან ურთიერთობა. მოკლედ ასეთია საბანკო სექტორის პოზიცია. ვნახოთ როგორ დამთავრდება ვაჭრობა რეგულატორსა და ბანკებს შორის ინფორმაციისთვის. აგვისტოში რომ ეკონომიკა მხოლოდ 2%-ით გაიზარდა, იმაშიც კი საფინანსო სექტორის წვლილი იყო ძირითადი ვაჭრობის, ტრანსპორტის უძრავი ქონებით, ოპერაციების, სასტუმროებისა და რესტორნების დარგებში ზრდასთან ერთად. ელენე? ეს იყო თელარა გელანტიამ ალექსანდრე ძნელაძის შეფასებებით კომერციული ბანკებისთვის უკვე 1 ნოემბრიდან, ხოლო მიკროსაფინანსო სექტორისთვის მომავალი წლის 1 იანვრიდან ასამოქმედებელი რეგულაციების შესახებ მიკროსაფინანსო სექტორის რეგულირების ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს უკვე ბიზნესთან ერთად შევაფასებ. გივი კორინთელი მოვიდა ჩვენთან მიკროსაფინანსო სექტორის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესაფასებლად. ის დღეს არასაბანკო ფინანსურ დაწესებულებათა ასოციაციას წარმოადგენს. გივი, გამარჯობა. მოგესალმები ელენე, მივესალმები მოგებმა ჩააგდო ინდუსტრია შოკში. ხო, შეიძლება ითქვას, რომ ესეც არის რეალურად და ამას ბევრი იზიარებს, არა მარტო ამ სიტყვების ავტორი, იქნება გამომდინარე, რომ რეალურად ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ იმას რასაც წლების განმავლობაში რეალურად თქვათ იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები აკეთებდნენ თქვათ იგივე შინამეურნეობების გასაზრდელად იგივე რეგიონებში მე შემიძლია პატივისცემა განვახატო იმ ორი ძირითადი ასე თქვათ მოთამაშის მიმართ რომლებიც მთელი ამ წლების განმავლობაში ავითარებდნენ რეგიონს შეიძლება ითქვას და შესაბამისად უცბად ერთჩვენე ერთ დღეს გამოდისოს დაახლოებით სადაც 850,000-მდე თვით დასაქმებულს რეგიონებში, რომელსაც შესაბამისად თქვა ცდომა ქონდა ესეთ სახის სესხებთან, რომლებიც თავის შინამეურნეობას ავითარებდნენ, შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად ერთი ხელის მოსმით ექნებათ პრობლემა და იმის საშიშროება, რომ უბრალოდ ისინი დაკრედიტებულები აღარ იყვნენ და შესაბამისად თქვა ეს გადავიდეს კიდე რეგიონის სტაგნაციაში, რაც საერთოდ სრულ კატასტროფას გამოიწვევს თავისთავად. შენ ამას ამბობ იმაზე დაყრდნობით, რომ რეალურად ამ ადამიანებს რიგ შემთხვევებში უჭირთ, ესე ვთქვათ, დაადასტურონ ის შემოსავლები, რომელთა დადასტურებაც ეხლა მათ ყველა ვარიანტში მოუწევთ, იმიტომ რომ ეს უკვე კაცრი რეგულაცია იქნება. უმეტესობას უჭირის, არა მარტო ამაზეა საუბარი, რომ უჭირთ თუ არა, მათ შემოსავლები ძირითადად სეზონურია და ძალიან ბევრი რაღაცაზე დამოკიდებული, ფაქტობრივად ისინი ისეთ დარგებში არიან, ისეთ დარგებში მოღვაწეობენ, რომლებიც რეალურად თავისთავად რისკებთან არის დაკავშირებული და ზუსტად ამ რისკებიდან გამომდინარე ხდება მათი დაფინანსება ბევრი სხვადასხვა ეკონომიკური რისკის გათვალისწინებით და ეხლა ისე გამოდის, რომ რეალურად ეკონომიკური რისკების გათვალისწინება ფაქტობრივად პირველ პლანზე გამოვიდა და შესაბამისად ამის გამო უნდა დაისაჯოს ჩვეულებრივი სესხებელი, რომელსაც თქვათ შეუძლია რომ რეალურად თქვათ იგივე სეზონური შემოსავალი ქონდეს და არა ყოველთვიური და ამის გამო არ მოხდეს იმ რაღაც კონკრეტულ შკალაში და ამის გამო ვერ აიღოს სესხი.
მოდი გამოვკვეთოთ, აი რა არის ის ძირითადი ამ რეგულაციებიდან, რაც ყველაზე მტკივნეული იქნება მიკროსაფინანსო სექტორისთვის და რადგან დროში შეზღუდულები ვართ, ამიტომ აქვე დაგისვამ კითხვას, რა გავლენა ექნება ამას, როგორც თვითონ ინდუსტრიაზე, ასევე კონკრეტულად მომხმარებელზე. ამაზე დავიწყეთ სწორედ ჩვენ საუბარი, მაგრამ მხოლოდ რეგიონები არ მოყვებიან, ხო? აი ამ ესე ვთქვათ, უარყოფით შედეგებზე, რაზეც ინდუსტრიას. ელენე, ბოლო კითხვიდან დავიწყებ, ამას გექნება პირდაპირ გავლენა, ეს იქნება კვეთრი შემცირება მთლიანად ცესხების ელემენტარულად, იმიტომ რომ ჯერჯერობით საერთოდ ბაზარზე მოთამაშე აღარ დარჩა, იმიტომ რომ ათეულობით კომპანია ეხურება ბოლო თვეების განმავლობაში, თქვათ იგივე ავტოლომბარდები და ასე შემდეგ, ამაზე ბევრი თქმულა და ამაზე შეიძლება თქვათ ცალკე გადაცემაში ვისაუბროთ. რაც შეეხება თვითონ გავლენას, ეს იქნება აბსოლუტურად უარყოფითი გავლენა. შესაბამისად, თქვათ იგივე ცესხების პორტფელის დაცემა, კვეთრი, მე არ ვიცი ბანკებში როგორ იქნება მიკროსაფინანსოებში, ამას გარწმუნებთ, რომ ესე იქნება, ან მაშინ უნდა დაარღვიოს ჩვეულებრივ მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ ეს რეგლამენტი და გადავიდეს აბსოლუტურად სხვა რაღაცაზე. ნეგატიური შედეგები თავისთავად მთლიანად ყველაფერთან დაკავშირებით და როგორც გითხარით, შესაბამისად ეს პირდაპირ ურტყავს ზუსტად იმ ფენას, რომელმაც ძალიან ბევრი რაღაც გადაიტანა. ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს ზუსტად ის ფენაა, რომელმაც გადაიტანა, თქვა ლარის გაუფასურება და სხვა შორის ლარიზაციასთან დაკავშირებული პროგრამები მათ არ შეეხო და შეეხო მხოლოდ ბანკების კლიენტებს. შესაბამისად, ეს არის ფენა, რომელმაც გადაიტანა, თქვა იგივე, თქვა ჩავარდნა, კრიზისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მათ ასე თქვა, აი ბოლო დარტყმა. მოლოდინი რა არის ინდუსტრიის, ანუ რა მოხდება აი ამ კიდევ ერთი კვირის განმავლობაში, როდესაც ჯერ კიდევ არის დრო, რომ რაღაც პოზიციების შეჯერება მოხდეს ეროვნულ ბანკთან. ის რა არის, მე პირადად დიდი მოლოდინი არ მაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს დიდი ხანია მზადდებოდა და შესაბამისად საბოლოო ჯამში ეს დაანონსდა. მე საერთოდ ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ რეალურად თქვა იგივე შკალები, თქვა იგივე 20%-იან შემოსავლის თქვა შეზღუდვა სესხის გადახდასთან, სესხის გადასახადთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ერთ ჩვეულება და ასევე კიდე მე ხაზისხაზმა მინდა ერთ რაღაცაზე, რომ ასევე მიდის საუბარი 200,000 ლარამდე აწევაზე თქვა იმ ზღვარის, როდესაც თქვა ორგანიზაცია შეეძლება და ხოლმე ლარებში გაცეს თქვა ცესხი, ეს ბანკებს ეხება თავისთავად. ელემენტარულად გრძელი ლარი ამ შემთხვევაში არის დეფიციტი რეალურად ბაზარზე. მე ვფიქრობ, რომ რეალურად თქვა იგივე ამ შკალის ფარგლებში პროცენტის დაწევა პირდაპირ მანიშნებელია იმისი, რომ შესაბამისად მოხდება გრძელვადიანი ლარის გამოჩენა ბაზარზე და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მეთოდი გრძელვადიანი ლარის გამოჩენის ეს არის საპენსიო ანარიცხების მომავალში უფრო მეტად გაზდა. მით უმეტეს, რომ ეს გადასახადად არ ითვლებოდა სავალდებულო იქნება ყველა მოქალაქისთვის. მადლობა, ეს იყო გივი კორინთელი, არასაბანკო ფინანსურ დაწესებულებათა ასოციაციის დამფუძნებელი ანალიტიკის საღამოს გამოშვებაში. შემდეგი კვირაც დაძაბული იქნება, რადგან მოლაპარაკებები ეროვნულ ბანკთან დაჩქარებული წესით მიმდინარეობს. ჩვენ ცხადია, თვალს მივადევნებთ, რა შედეგით დასრულდება ეს პროცესი. ჩვენ გერთმენს გვიან საღამოს შევხვდებით დროებით.